ინციდენტი გუდიაშვილის ქუჩაზე მრავალსართულიანი მშენებარე კორპუსიდან მამაკაცი გადმოვარდა. დაშავებული როგორც თვითმხილველები აცხადებენ, სამედიცინო დაწესებულებაში მანამდე გადაიყვანეს, ვიდრე ადგილზე სამაშველო სამსახური და საპატრულო პოლიცია მივიდოდა მამაკაცი მშენებლობის მეორე სართულიდან გადმოვარდა. იგი ბათუმის რესპუბლიკურ საავადმყოფოში იქნა გადაყვანილი. ექიმის განცხადებით დაშავებული 49 წლისაა, მას აქვს მხრის ღია მოტეხილობა, რამდენიმე ტრავმა ნეკნის არეში. იგი რეანიმაციულ განყოფილებაში იმყოფება, უნდა ჩაუტარდეს ოპერაცია. Пациентის მონათხრობის საფუძველზე ექიმი აცხადებს, რომ იგი მშენებლობაზე არ მუშაობდა და მხოლოდ მეგობარს ეხმარებოდა. მშენებლობის წარმომადგენელი ინციდენტს უარყოფს, მას შესაბამისად არც შეკითხვებზე გვიპასუხა, მუშაობდა თუ არა დაზარალებული აღნიშნულ მშენებლობაზე. დაცული იყო თუ არა უსაფრთხოების ნორმები, ან დართეს თუ არა გარეშე პირს ნება მშენებლობას დახმარებოდა. მომაცილეთ რა, მაიაბარათით გვა გითხარი. აა. გვაინტერესებს რა. არაფერი არ ჩამოვარდა, არავინ არაფერი არ მომხდარ რა. არი მეტრო დაგვიდასტურა იმანდა. ვინ დაგისტებს და სამაშოვო სამსა. არაფერი არ მომხდარა, დახურე, დაიგარები და მიგზანდით კომპლექსში. ეს საპატრულო დავინახე და ჩამოვედი დაბლა. და უკვე არაფერი აღარი. არ ვიცი, არა. ეჯახი არის. რომელ საათზე იყვნენ დაახლოებით? ალბათ 11-ის ნახევარს. დილით. ხო. აყვანილი იყო უკვე დაზარალებული. 12-ის 15-ზე დღეს მოყვანილი იქნა პაციენტი, 49 წლის მამაკაცი. მეგობრების მიერ იქნა მოყვანილი, თვითმხილელების თქმით ჩამოვარდა სიმაღლიდან. პაციენტს ჩაუტარდა რენტგენოლოგიური გამოკვლევები და მოთავსებული იქნა რეანიმაციულ განყოფილებაში დიაგნოზით მარცხნივ მხრისძვლის ღია მოტეხილობა, ამავე მხარეს ნეკნების მრავლობითი მოტეხილობა, ტრავმული შოკი. გაუკეთა ეხოსკოპიური გამოკვლევები, მუცლის ღრუში თავისუფალი სითხე არ არის. როგორ ფიქრობთ, დავადაში შეძლებთ დაწეროთ? ჩაუტარდება ოპერაცია მხარზე, მხრის სეგმენტზე. და ალბათ ერთი 10 დღის განმავლობაში შესაძლებელი იქნება.